2023 წლის გამოფენა კიდევ უფრო დიდია ვიდრე შარშანდელი, რაც ძალიან დიდ სიხარულს იწვევს ყველა მონაწილეში, ისე როგორც ეგზიბიტორებში, ასევე ვიზიტორებში. წელს ძალიან ძლიერი სამეცნიერო ნაწილი აქვს ამ კონფერენციას. მომავალი წელი საიუბილეოა, 5 წლის გახდება ჩვენი გამოფენა, რაც ძალიან დიდი გეგმების შექმნაში გვეხმარება. Адре ჩვენ стоматологებს გვიწერდა რომ საზღვარგარეთ გასული ღავი და მასალები გვეყიდა, მაგრამ წლევანდელი გამოფენა არის ეს ძალიან მასშტაბური, რაც სიახლეებია, ბევრი ისეთი რაღაცები ნახე, რაც მომავალში გამომადგება. საქართველოს სტომატოლოგიურ დილერთა ასოციაციას დიდი მადლობა მინდა უთხრა.